ქრისტინა გურგენიძე, სამოქალაქო მონიტორინგის ჯგუფის წევრი და ცაგო კახაბერიძე, გაზეთი ბათუმელების ჟურნალისტი შემოგვიერთებიან სტუდიაში. ჩვენთან დაიკავეთ თქვენი ადგილი. და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი თემის შესახებ საუბრობთ, მწვანე სივრცეების შესახებ, რომელიც მოკლედ რეკრეაციისთვის და მინიმუმ ქალაქში დასვენებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ხართ. მოგესალმებით, მადლობა. შეგვიძლია სამ კონკრეტულად და უფრო ცვლად მწვანე სივრცეების მნიშვნელობის, არსებობის მნიშვნელობის შესახებ დავიწყოთ საუბარს. ქრისტინა, როგორც ვიცით, კონკრეტული პროექტის ქალაქის მწვანე კოეფიციენტის აღნიშნული პროექტის შესახებ შეგვიძლია დეტალები გავაჟღეროთ ეთერში, რა არის პროექტის არსი და მთავარი მიზანი პროექტის განხორციელების. მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით ჩვენს მაყურებლებს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, აღნიშნო პროექტი ქალაქ ბათუმის მწვანე კოეფიციენტი ხორციელდება სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის მიერ, რომელიც მხარდაჭერილია ღია საზოგადოების ფონდის მიერ. აღნიშნული პროექტი მიზნად ისახავს ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის ეკოლოგიურ გამწვანებაში და მონაწილეობის სტანდარტებზე დამყარებული ანუ პოლიტიკის ფორმირებას და სტიმულირებას, ასევე აღნიშნული კუთხით დაინტერესებული პირების ამ საკითხში ჩართვას და მათთვის დამატებითი შესაძლებლობების მიცემას, ასევე ხელისუფლების ანგარიშვალდებულებას ამ კუთხით. რაც შეეხება თქვენს კითხვას, პროექტის მიმდინარეობის პროცესში ჩვენ პირველ რიგში გამოვითხოვეთ საჯარო ინფორმაცია, რათა დაგვინახა საერთო სურათი თუ რა ვითარება ჩვენს ქალაქში გამწვანებული ტერიტორიის კუთხით. ამ მიზნით ჩვენ ერთის მხრივ გამოვითხოვეთ ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულოდან საჯარო ინფორმაცია ქალაქში არსებული სტატუსის მქონე სივრცეებთან დაკავშირებით და გამოვლინდა, რომ ასეთი მანუ სტატუსის მქონე სივრცე ქალაქში მხოლოდ 18-ია. ასევე ჩვენ გამოვითხოვეთ საჯარო ინფორმაცია ბათუმის გამწვანებისა და ლანდშაფტური დაგეგმარების სამსახურიდან და აღმოჩნდა, რომ აღნიშნული სამსახური ქალაქში მხოლოდ 48 ლოკაციაზე ახორციელებს მოვლაპატრონობას. ამის შემდეგ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევქმნით 8 წევრისგან დაკომპლექტებული მონიტორინგის ჯგუფი. აღნიშნული მონიტორინგის ჯგუფის საქმიანობა წარიმართა ორ ეტაპად. პირველ ეტაპზე მონიტორინგის ჯგუფის წევრების მიზანი იყო ბათუმის უბნების კვლევა. კვლევის პროცესში ჩვენ როგორც ანუ მოვიარეთ, დავათვალეთ და აღწერეთ როგორც საკრებულოდან მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით სტატუსის მქონე სივრცეები, ასევე ის სივრცეები, რომლებზეც გამწვანების სამსახური ახორციელებს მოვლაპატრონობას და გარდა ამისა გამოვავლინეთ დამატებითი სივრცეები, რომელსაც რეალურად აქვს იმის პოტენციალი, რომ შემდეგში მიენიჭოს სტატუსი. ეხლა ამ ეტაპზე ჩვენ ვიმყოფებით მოპოვებული მონაცემების დამუშავების ეტაპზე. აქტიურად ვთანამშრომლობთ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიასთან, მუშაობთ მწვანე ბათუმის ანუ მწვანე რუკის ფორმირებაზე, სადაც გარდა იმისა, რომ დატანილი იქნება საკრებულოდან მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით სტატუსის მქონე სივრცეები, ასევე ის სივრცეები, რომელზეც გამწვანების სამსახური ახორციელებს მოვლაპატრონობას და ის დამატებითი სივრცეები, დაახლოებით 80-მდე სივრცე, რომელიც მონიტორინგის მუშაობის პროცესში გამოვლინდა. ანუ კიდევ დამატებით დეტალებს კითხავდით, საგოსთან გადავიდეთ. კითხვით, ნუ ამ შემთხვევაში ისე მახსენა ამ პროექტის შესახებ, თუმცა უფრო ძველი მასშტაბით რო განვიხილოთ, ზოგადად ჩვენს მუნიციპალიტეტში, ჩვენს რეგიონში ამდენად აღხედვა, ზოგადად მწვანე პოლიტიკის კუთხით გვაქვს თუ არა მწვანე პოლიტიკა და ესეთ სივრცეებს როგორ უყურებთ? ალბათ განახსენებათ ისიც, რომ ხშირ შემთხვევაში მწვანე სივრცეები და ზოგადად საჯარო სივრცეები ეწირება კერძო ინტერესებს და დიდი პარკების, თუ ეს იქნება მწვანე სივრცის ნაცვლად, ხოლმე სხვა ბიზნეს სუბიექტებისთვის განკუთვნილი შენობებიც გვხვდება. აი ამ კუთხით როგორი ვითარებაა ჩვენთან ჩვენს რეგიონში? დიახ, ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ანუ რაც დაგვიგროვდა ამ თემებზე მუშაობის პერიოდში, შემიძლია გითხრათ, რომ სწორედ ასეა. ძალიან ხშირად ქალაქის საინვესტიციო პოლიტიკას სწორედ ეწირება მრავალწლოვანი ნარგავები, დიდი მწვანე სივრცეები და ეს წლების განმავლობაში გრძელდება ჩვენს ქალაქში. სამწუხაროდ, აი თქვენ სტრატეგიაზე მკითხეთ, პოლიტიკაზე, როგორია პოლიტიკა, სამწუხაროდ იქედანაც შეგვიძლია განსხვავდეთ ალბათ როგორია პოლიტიკა, როცა მაგალითად სწვისდება კონკრეტული ნაკვეთი საინვესტიციოდ, შემდეგ აღმოჩნდება, რომ ეს ნაკვეთი არის მკვეთრად, ასე ვთქვათ, გამწვანებული მრავალწლოვანი ნარგავებით ხშირად და არანაირი წინადადება არ არის პირობაში ჩადებული, რომ აი რა ბედი ელის ამ გამწვანებულ სივრცეს. აი მაგალითად ხშირად ნაკვეთები სწვისდება
მშენებლობის პირობით, პირდაპირ არის პირობა და პირობა განაპირობებს მასშტაბსაც. მაგალითად წერია, რომ უნდა აშენდეს 100 ნომრიანი სასტუმრო. ამ 100 ნომრიან სასტუმროს სჭირდება თავისი დამხმარე ნაგებობები, დამხმარე ინფრასტრუქტურა, პარკინგი და ასე შემდეგ. და ისე ასვისებს ამ ტერიტორიებს მთავრობა, რომ საერთოდ არ არის განსაზღვრული, რომ თუ აქ აშენდება, ვთქვათ, იგივე 100 ნომრიანი სასტუმრო და იმ მასშტაბის შენობა, რასაც ეს მოითხოვს, რაბედიელი სამ ნარგავებს. ხშირად სხვისდება პარკების გაგრძელებები მაგალითად და ჩვენ ვიცით, რომ გასხვისებულა ბათუმში მაგალითად სკვერიც პირდაპირ, აი მაგალითად წლების წინ გასხვისდა რესპუბლიკური საავადმყოფოს წინ არსებული სკვერი, რომელიც ახლა არის პირდაპირ მნიშვნელობით ბეტონის ქვეშ დამარხული სკვერია უკვე. თუმცა ამ შემთხვევაში არ შემოდის საკითხი, რომ ამ მშენებლობასთან პარალელურად მოეწყოს ეგრე მწვანე სივრცეები, ესეთი გათხრები არის. იცით, ესეც არის ძალიან საინტერესო საკითხი, რადგან რეგულაციები, ქალაქის რეგულაციები, ვიდრე ახალი სამშენებლო კოდექსი შემუშავდებოდა, ითვალისწინებდა კასამ კოეფიციენტს, როგორც უნდა განისაზღვროს კაერთი კაორი კოეფიციენტი, ასევე უნდა განსაზღვრულიყო კასამი კოეფიციენტი. კასამი კოეფიციენტი იმ დათქმის მიხედვით, რაც ჰქონდა ქალაქში იმ რეგულაციის მიხედვით, ითვალისწინებდა 10%, 10% სამშენებლო ტერიტორიის უნდა გამწვანებულიყო. ეს 10% იწერებოდა მხოლოდ ქაღალდზე, რასაც ჩვენ დავაკვირდით. ვიდეთ რამ ნებართვებით შევისწავლეთ. მე რომ მიდიოდი ადგილზე, აი უკვე აშენებულ ტერიტორიაზე და ეკითხებოდი მაგალითად მშენებელს, რომ სად არის გამწვანებული სივრცე, გეუბნებოდა, რომ აი აქ არის და ხედავდი ერთ პალმას და ორ ბუჩქს მაგალითად მშენებლისთვის ეს არის გამწვანებული სივრცე და ეს იყო ის 10%, რაც მოიაზრებოდა, რომ იყო გამწვანება. კი, ახლა ის საგო სანამ გადავალთ კონკრეტულად და უფრო ცოტა მიმოიხილავთ, თუ როგორია სამოქალაქო საზოგადოების მოქალაქეების პასუხების გასვლის გასხვისებების პარალელურად, აქვე საინტერესოა ქრისტინა უფრო ცოტა რომ მიმოიხილოთ, ასევე რატომ არის მნიშვნელოვანი მწვანე სივრცის სტატუსი ქალაქებში. მწვანე სივრცის სტატუსი რეალურად არის ერთ-ერთი ბერკეტი იმისა, რომ არ მოხდეს აღნიშნული სივრცების გასხვისება და სწორედ ჩვენი პროექტის და ჩვენი მონიტორინგის ჯგუფის მუშაობის მთავარი მიზეზიც ეგ იყო, რომ მსგავსი ტიპის სივრცეები და ლოკაციები ქალაქში აღმოგვეჩინა გაცილებით მეტი. შესაბამისად, ანუ ის რეალური სურათი, რაც ჩვენ საწყის, ანუ პროექტის განხორციელების საწყის ეტაპზე დავინახეთ, ანუ აშკარაა, რომ არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ქალაქს ეს იერსახე შეუნარჩუნოთ. სწორედ ეგ არის მთავარი მიზეზი იმისა, რომ უკანონო და უნებართო მშენებლობები ქალაქში აღარ გაგრძელდეს. ახლა ცაგო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის ისიც, რომ სანამ ახლა ქრისტიანს აღვრობდა ამ ყოფის აღწერა, სტატუსის მინიჭება სჭირდება, რომ რეალურად დავიცვათ შემდეგ გასწვრებისგან და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ გვაქვს არაერთი მაგალითი, სადაც სამოქალაქო აქტივისტების, რეგიონის ბათუმელების, არა მხოლოდ რეგიონში ცხოვრები ადამიანები გამოდიოდნენ და აპროტესტებდნენ მათთვის მიუღებელ გადაწყვეტილებებს. ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ ბულვარის საკითხი, როდესაც სამი ზონის ცვლილებასთან იყო დაკავშირებული, ასევე რვაფეხა საკითხი. ფაქტობრივად, თუმცა ასე თუ ისე საერთო მასშტაბით საზოგადოების მხრიდან და ასევე ხელისუფლების მხრიდან არ ესეთი მზარდი ინტერესი ამ სივრცეების დასაცავად. საინტერესოა, რა იწვევს ამ ყველაფერს ესეთი ტიპის დამოკიდებულებას თუ შემთხვევაშიც გულგრილობას, რატომ არ არის აღქმული ეს მწვანე სივრცე როგორც საჯარო კეთილდღეობა და ისეთ. ისიც თავდაპირველად, ანუ როდესაც იწყებოდა ესე ვთქვათ ვიდრე პიქს მიაღწევდა მშენებლობების ბუმი, ჩემი დაკვირვებით მართლაც ძალიან ისეთი სუსტი იყო ამ ხრივ ინტერესი და ასე ვთქვათ პროტესტიც, შემდეგ პროტესტიც მომძლავრდა. ალბათ მასშტაბი დაინახეს ადამიანებმა, დაინახეს ის შედეგები, რაც დაგვიდგა. აი მაგალითად მახსენდება ერთ-ერთი რესპონდენტის ისეთი აგრესიული პასუხი, რომ როგორ იქნება ჰაერი, როცა ხე არ არის. თუმცა მახსოვს დამოკიდებულებაც, როცა იყო ასეთი პასუხი, რომ აი რა ამბავს, ატეხავთ ხოლმე ორი ხის თაობაზე, ორი ხის გამო. თუმცა ჩვენ გვახსოვს ასევე, როგორ გაიზარდა ეს პროტესტი, გვახსოვს მონაწილეობები ამ მსგავსი საკითხების განხილვის დროს საკრებულოს სტომებზე, გვახსოვს პოლიციის ჩარევაც კი გახდა საჭირო. თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ
თავიდანვე რომ ყოფილიყო მეტი პროტესტი, ანუ ალბათ მაინც მასშტაბის გაზრდასთან ერთად გაიზარდა ეს პროტესტი და რაც შეეხება ბულვარს, ბულვარი თავიდანვე აღქმული იყო როგორც სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ პირდაპირი გაგებით, ასე ვთქვათ, უფრო მნიშვნელოვანი იყო ბულვარი ყველასთვის, ალბათ, რა ვიცი, პირდაპირი შეხება ჰქონდა ყველას ბულვართან. საგო, საინტერესოა, რა ვისწავლეთ და რა გვაჩვენა გადარჩენილმა, ეგრეთ წოდებულმა გადარჩენილმა სივრცეებმა, რა სახის მუხტი გაუგზავნა ჩვენს თანაქალაქელებს, სამოქალაქო საზოგადოებას, რომ შესაძლოა გააგრძელდეს ბრძოლა, ბრძოლა კონკრეტული მიზნისთვის, რა გვაჩვენა ამ ყოველივე? მე ვფიქრობ, რომ აი საუბრობდით ახლა, რომ პროტესტი გაიზარდა ბოლო წლებში განსაკუთრებით. მე ვფიქრობ, რომ ეს პროტესტი რომ არ გაზრდილიყო და ეს არ გამხდარიყო ერთგვარი დაკვეთა, სამშენებლო კოდექსში ამის შესახებ ახალი ჩანაწერები, ესეთი მკვეთრად განსაზღვრული ჩანაწერები არ გაჩნდებოდა. როგორც ვიცი, ახალი სამშენებლო კოდექსი პირდაპირ აწესებს კონკრეტული ზონისთვის და გაჩნდა ასევე ასეთი ჩანაწერი, ანუ პირდაპირ განსაზღვრა კოდექსმა რა არის ეს მწვანე ზონა. აი მაგალითად, ჩვენ ვიცით სკვერები, სადაც მეტი წილი ადგილებს არის ჩაბეტონებული. ეხლა კოდექსში წერია, რომ მწვანე სივრცე ნიშნავს, რომ უნდა იყოს წყალგამტარი ეს ზონა, არ უნდა იყოს ჩაბეტონებული და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს ჩანაწერები ადრეს ყავდა სპეციალისტები, ხო, ადრეს შეიძლებოდა ამ კუთხით მუშაობა, პირდაპირ გააჩინა საზოგადოების განწყობა. ან შეიძლება ამის იმედი მაქვს არის. და ბოლო შეკითხვა ქრისტინას თქვენ უნდა გკითხოთ, მშვენიერ ჩვენ ვისაუბრეთ ამ პროექტზე და საინტერესო პროექტი ხარა ეტაპზე იმყოფება და ასევე ჩვენ ვიცით, რომ პროექტის ფარგლებში რუკების შექმნაც იგეგმება იმისთვის, რომ მოსახლეობა მიცოდეს კონკრეტულად ქალაქში, რეგიონში სად რა ტიპის მწვანე სივრცეა, ამის შესახებ პრომეტი როგორ გითხრათ და თქვენ კონკრეტულად რა მოლოდინები გაქვთ? ამ ეტაპზე, როგორც გითხარით, ვართ მონაწილეობული მონაცემების დამუშავების ეტაპზე. ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიასთან ასევე აქტიურად თანამშრომლობთ, მათი მხრიდან აშკარა მზაობა აღნიშნული საკითხის მიმართ. როგორც გითხარით, ანუ ბათუმის მწვანე რუკაზე დაიტანება, როგორც საკრებულოდან მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით სტატუსი მქონე სივრცეები, ასევე ის სივრცეები, რომელზეც გამწვანების სამსახური ახორციელებს მოვლა პატრონობას და ასევე ის 80-მდე, ხო, ზუსტი რაოდენობა არ მახსოვს, 80-მდე სივრცე, რომელიც მონიტორინგის ჯგუფის მუშაობისას გამოვლინდა და რომელსაც აქვს რეალურად იმის პოტენციალი, რომ მომავალში მიენიჭოს თმათ კონკრეტული სტატუსი. და ჩვენ ახლა გადავდივართ იმ ეტაპზე, როდესაც აქტიურ ადვოკატირებას ვაწარმოებთ ადგილობრივების მიხედვით, ადგილობრივ მოსახლეობასთან და ამ საკითხის საკითხში კომპეტენტურ პირებთან ერთად და დავაყენებთ აუცილებლად იმ საკითხს, რომ ამ სივრცეებს მიენიჭოთ სტატუსი. რაც შეეხება ჩემს მოლოდინებს, აბსოლუტურად ანუ მაქვს კარგი მოლოდინები, იმიტომ რომ რეალურად კვლევის პროცესში გამოვლინდა ის, რომ მიუხედავად ამ უნებართო მშენებლობისა, ქალაქს აქვს იმის რეალური რესურსი, რომ თქვათ, ანუ შეინარჩუნოს ის იერსახე, რომელიც მას ადრე ჰქონდა და შეინარჩუნოს ის მწვანე ტერიტორიები და ის რეკრეაციული ზონები, რომელიც ახლა არის. რაც დარჩა რეალურად. რაც დარჩა, კი. მაგრამ ეს განარჩენებს, კი, შენარჩუნებაც ძალიან ბევრს. ძალიან დიდი მადლობა თქვენს უმრავლესობას. მადლობთ. მაყურებელს შევახსენებ, ქრისტინა გურგენიძე, სამოქალაქო მონიტორინგის ჯგუფის წევრი და ცაგო კახაბერიძე, გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტი იყო ჩვენ სტუმარი.